ესე იგი, პირველი კითხვა აქვს ძალიან ტრადიციული რა, ჩვენ რა ვიხილავთ იმ კომპანიას, იმ ბრენდს, სადაც ჩვენი სტუმარი ამჟამად მოღვაწეობს და ვეკითხებით რა არის შემთხვევაში უკვე JWT Metro-ს მთავარი გამოწვევა ამ სეზონზე, ამ წელს. ყოველ წელს ერთადერთი გამოწვევა არის, რომ მიხვდეს სად მიდის ეს ინდუსტრია და ხო სხვაგან არ გაუხვია და შენ ხო სხვაგან არ ხარ ჩარჩენილი. ანუ ეგ გამოწვევა არის ყოველ წელს. წლევანდელი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა არის, რომ JWT-ს დაემატოს ვუნდერმანი, რომელიც ის არის, რა ქვია, ახალი აფილაცია არის ჩვენთვის და ახალი სფერო არის უფრო ინოვაციების და კონსალტინგის. და როდიდან იგეგმება ამ ყველაფრის გაკეთება? დარწმუნებული არ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ რო გვაქვს JWT-ს აფილაცია, ეგ JWT გლობალურად გაერთიანდა ვუნდერმანთან და შესაბამისად ეგ პროცესი მიმდინარეობს ყველგან და ჩვენთან შემოვა მაშინ, როცა ყველა ქვეყანაში მოხდება მერჯერი და მაგ პროცესს გაივლიენ. ამიტომ ალბათ იმ წლის ბოლოს მაინც. ვუნდერმანის кейსი მე მგონი ძალიან მრავლის მთქმელი არის, იმიტომ რომ ყველაზე ძველი სარეკლამო ინდუსტრიის ბრენდი იყიდა ძალიან ახალმა დიჯიტალ სააგენტომ. არ იყიდა გაერთიანდა და ორი არის WPP-ის ქვეშ, შესაბამისად მოხდა მერჯერი. და მეტროსთან ერთად იარსებებს digital first სააგენტო. ვუნდერმანის უფრო მეტად იქნება, რომ არ იარსებებს, უბრალოდ ტრანსფორმაციას განიცდის, უბრალოდ ძალაუნებურად ეგეთი გახდება ოფიციალურად უკვე. რამეს ხო ვერ გვეტყვი კიდე ამ ამბავთან დაკავშირებით? არაფერს ისეთ განსაკუთრებულს, უბრალოდ ძალიან ის არის, რა ქვია, ჩვეული რაღაც არის, რომ კრეატივი ჭირდება ინოვაციები და ინოვაციები და კრეატივი ჭირდება ბიზნესი და ეგ სამი რაღაც უნდა გაერთიანდეს იმისთვის, რომ კარგად ვაკეთოთ საქმე. ანუ ცალ-ცალკე ყველაფერი, ცალ-ცალკე არაფერი აღარ კმარა. და შესაბამისად ის, რომ გლობალურად ხედავთ კონსალტინგის მიერ შეძენილ კრეატიულ სააგენტოებს, ხედავთ, რომ პირიქითაც სააგენტოების ქსელები ყიდულობენ კონსალტინგურ კომპანიებს და ეგ ყველაფერი დიჯიტალის გარეშე რა თქმა უნდა არაფერი აღარ არსებობს, ძალიან ლოგიკური ის არის. არაფერი განსაკუთრებული არ მოგვიფიქრებია. просто ეგრე უნდა მოხდეს, როგორც თავის დროზე რაღაცა პრინტის მერე მოვიდა ტელევიზია და მერე ტელევიზიის მერე მოვიდა ინტერნეტი და ეხლა просто გადავედით ინოვაციურ ერაში. მაგაზე კითხავ, ექსენჩერმა რო იყიდა დროგა 5, ანუ დროგა 5-ს რაღაც რეპუტაციულად მოაკლდა თვითონ კრეატივ ინდუსტრიას შენი აზრით? მე გულწრფელად გონია, რომ არ ესიამოვნა კრეატიულ ინდუსტრიას. რა თქმა უნდა, რომ არ ესიამოვნა, იმიტომ რომ გაუტყდა, იმიტომ რომ კრეატიული ინდუსტრიისთვის კონსალტინგი არ არის ძალიან ესეთი პატივსაცემი სფერო ხშირად ხოლმე. და მე მგონი მიზეზი რატომაც არ არის, ზუსტად არის, რომ კრეატივი აკლია და თუ კი კონსალტინგი გაერთიანდება ყველაზე კრეატიულ სტრატეგიულ სააგენტოსთან, მე მგონი ეგორი ძალიან დიდი ძალა გაერთიანებს და რაღაც ახალ ძალიან მაგარ შექმნის. მე მჯერა რომ დროგა თავის თავს არ გაგიდდა იმისთვის რომ პროსტა გაიყიდა. და რომ რაღაცები უფრო მაგრა. პროსტა რომ დაიღალა მაგიტო. ხო, ანუ არა მაგ. მიგი იძახის თვითონ რომ მე ავსტრალიის პრემია მინისტრობა მინდა, მაგრამ მე მგონი ხა მაგისტვის არ ვქნი ხოლმე. თუმცა ხო, სკეპტიკურად უყურებენ შორიდან. ამ დროის განმავლობაში, რაც ჩვენ მუშაობ სარეკლამო ინდუსტრიაში, 4 სხვადასხვა სააგენტო შეიცვალა, 4 დეპარტამენტი შეიცვალა. და ძალიან ბევრი პროექტი გააკეთა. პირველივე რაღაც შეხებიდან სარეკლამო ინდუსტრიასთან მქონდა ის შეგრძნება, რომ აი რაღაც ვიპოვე ჩემი თავი რა, ეგ ის არის კეთებაც მინდა. ხო, ის რა ქვია, 12 წლის მოვედი ინდუსტრიაში, სარეკლამოში. და ზუსტად არ მახსოვს, როდის მოვაჩინე, რომ ძალიან მიყვარს და ეს ისა, რაც მე უნდა ვაკეთო, რომ ძალიან დიდი ხანი მქონდა ეჭვები ისა, რაც მე შემიძლია რომ ვაკეთო. მაგრამ ცალსახად იყო ის, რომ რაც მე ოფისური ცხოვრება წარმომედგინა და პირველივე სტაჟირება სარეკლამოში იყო, რადიკალურად განსხვავდებოდა იმისგან, რაც მეგონა რომ სამსახური, ანუ რაღაც ვალდებულებად იყო ხოლმე შეფასებული ადრე სამსახური, რაღაც მიდიხარ, შენ 9-დან 6-მდე იქ რაღაცებს აკეთებ, მე მოდიხარ, კარგ შემთხვევაში დაწინაურდები, რაღაცა ფული გაიჩითება,
მაგრამ ის რომ ეგ შეიძლება ეგ ყველა დრო რასაც იქ ხარ ძალიან სასიამოვნოდ გაატარო და ეგ ხალხიც ძალიან სასიამოვნები იყო ვისაც მუშაობ მაგის წარმოდგენა არ მქონდა ამიტომ პირველივე სააგენტოში მაგით ძალიან გაკურებული დავრჩი და ამიტომ ალბათ ეგ იყო პირველი რამაც შემიტყვა და ძალიან დიდი ხანი მქონდა კომპლექსი რომ მე მაგას ვერ გავაკეთებდი და აი ხაც არის კომპლექსები მაგრამ უფრო ეგ თაგლინგი იყო რომ შევძლებ თუ არა მაგის გაკეთებას და ყოველ ახალ დეპარტამენტში გადასვლა იგი იყო რომ აი ეხა თუ შევძლებ მაგის გაკეთებას. მიუხედავად იმისა რომ მე მგონია რომ აკაუნტში მაგრა დავფეილდი. ანუ აკაუნტ სერვისში ყველაზე ოროსანი ვიყავი ჩემი კარიერიდან. იქიდან გამომდინარე რომ ან მე მართლა არ ვიცნობ ადამიანს რომელსაც რომელიც არის go to ადამიანი როდესაც დიდ კომპანიაში ეძებენ მარკეტინგის დირექტორს შენ გარდა შენ ხარ ის ადამიანი შენ ხარ ის ადამიანი რომელსაც რაღაცა წლების განმავლობაში სულ თავაზობდნენ ბევრ ძალიან დიდ კომპანიაში CMO-s პოზიციას და არა მხოლოდ CMO-s პოზიციას, არამედ client side-ზე გადასვლას. რა ოდესმე ყოფილა ის, რომ მორჩა რა, უნდა ამ სფეროდან ცოტა ხანი უნდა დავიცვან და გადავიდე client side-ზე. ქონია ეგ? არა, ახლოსაც არ ვარ. ეგ client side-ს უყურებ როგორც ძალიან საინტერესო მეორე მხარეს, რომელიც აუცილებელი ვარ ალბათ ოდესმე გამოცადო ადამიანმა. მაგრამ მაგას ალბათ მარტო მაშინ გავაკეთებთ, როცა ნახევრად მაინც ყოფილი ვიქნები იმითი რაც ამ საიტზე გავაკეთე. ეხლა რომ გადავიდე საკუთარ თავს ჩავთვლი რომ ძალიან ბევრი რაღაც მივატო. ანუ დამარცხება იქნება ჩემ თავთან რა იმდენი რაღაცა მგონია რომ მინდა რომ გავაკეთო რა. მაგიტომ ეგრეც უხსნი მე რომ ძალიან საინტერესოა ყველა ის სამუშაო მართლა ძალიან საინტერესოა ხოლმე ყველა ის ჩელენჯი მაგრამ просто ჩემთვის ეხლა ეგ მხარე უფრო საინტერესო ისევ რა. რა არის ის მომენტი, როცა აი კმაყოფილი იქნები შენ თავით სარეკლამო სფეროში და იტყვი რომ აი დადგაიხო. მაგრა დამერხევა თუ კმაყოფილი ვიქნები ჩემი თავით სარეკლამო სფეროში. არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში სულ იცვლება რა, ეხა რაც წარმომიდგენია ალბათ მაგ რომ მივიდე სხვა რაღაცები გამოჩნდება, რასაც ეხა არასდროს უყურებ და თურმე სხვანაირად უნდა ყოფილიყავი და იმედია რომ ეგ სულ იქნება. ანუ ეგ გვაქვს ხოლმე შიგნით სააგენტოში ეგეთი ისა ქვია. რეტროსპექტივა ძველი დაწერილი პროექტების და რა იმ მომენტში რომ ძალიან მოგწონს ხო იცი რომ ნერვები რომ გეშლება რომ რატო არ დაამტკიცეს რა სულელები არიან და ეხა რომ უყურებ ვაფშე რატომ ვიტანეთ ეგ ანუ რა წერია რა სისულე მაგრამ ეგ არის რა ან სისულელი არ წერია მაგრამ ეგეთი გასაგიჟებელიც არ არის რა და ეგ თუ არის რომ შენ ძველ ნამუშევრებს უყურებ და რაც ადრე წერდი და თუ ხედავ იქ რა პრობლემებია და თუ ხედავ რომ ეხა მართლა იცი უკეთ და იმედი ეხა დღესაც ორ წელიწადში ან ერთ წელიწადში და ნახევარ წელიწადში უფრო კაია რომ ნახო და თქვა რომ რამდენი რამე არ მომწონს ეგ მაგრა გაასწორებს. სანამ ეგ აქტიურად მუშაობს, მანამდე მინდა რომ აქეთ დავჭი. არსებობენ ადამიანები კრეატიულ ინდუსტრიაში ყველაზე ნათლად ჩანს ხოლმე ეგ მე მგონი კრეატიულ ინდუსტრიაში და სპორტში მე მგონი სადაც არიან შრომის მოყვარე ტიპები და არიან ნიჭიერი ტიპები რა და ნუ არის რაღაც მიქსი მათ შორის მაგრამ არიან ტიპები რომლებიც შრომის მოყვარეობით უბერავენ არიან ტიპები რომლებიც რაღაც ნიჭიერებით უბერავენ შენი აზრით შრომის მოყვარეობა უფრო მნიშვნელოვანი არის მაგ მომენტში თუ ნიჭიერი ხარი რომ ის არა ქვია მე მგონია რომ სულ ეგრე მეგონა და რაღაცებს მაგას რო კითხულობ წუნდები რო ეგრე სულ სამი რაღაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რა ერთი არის რომ up to the ინფორმაცია გქონდეს ანუ იცოდე რაღაცები მეორე არის რომ შეგეძლოს მაგ ცოდნის გამოყენება საკაიფოდ აი ეგ არის რასაც ჩვენ მგონია რომ ნიჭს ვეძახით ხოლმე და მესამე არის რომ გქონდეს მიდგომა რა ანუ გებასებოდეს რაღაცები ძალიან მაგრა კეთება ცალსახად 10 ადამიანიდან 10 ვინც უფრო მეტად მოხდილი იყო იმაში რომ ინფორმაცია მიიღო და მაგრა ემუშავა imaginations გამოიმუშავებენ ანუ შეუძლიათ მაგაში ტოლი დაუდონ აი ძალიან დაბადებიდან რომ ვიძახით რომ გონება გახსნილი გიჟი არის რა შეუძლიათ თუმცა პირიქით არ ხდება რა ანუ ის ვინც მოცემულობით ძალიან ნიჭიერია, მაგრამ არ აქვს
მუშაობის კულტურა და არ აქვს ახალი ინფორმაციის შეცნობის ამბიცია თუ ინტერესი ის ფიზიკურად რისგან უნდა შექმნას რაღაც ახალი რა ანუ ინფორმაციას არ იღებს რომ თავის ნიჭს მისცეს ან რაღაც იმას აშვება რა განვითარებას არ აკეთებს და იქიდან ვიღაცა მორბის თავის იმითი რა ქვია მუშაობის ეთიკით და აუცილებლად მინიმუმ დაუდგება რა შენ ერთხელ თქვი რომ სანამ კარგ პროექტსა და მის წარმატებას დიდი ხანი ზეიმობ ამ დროს სხვა წინ მიიწევს თუ ზეიმის ეტაპზე დიდი ხანი დარჩი ჩამორჩები აუცილებლად ეგ რამდენად ითარგმნება ხოლმე თუნდაც მეტროში წარმატებული პროექტის გაშვების შემდეგ რამდენად არის ხოლმე მომენტი როცა გადათენებულზე და ამ ყველაფრის მერე ხვალ მეორე დღეს უნდა მოთხოვო ადამიანებს რომ მოვიდნენ სამსახურში. ხო, კი. ერთი კაი არის რომ ანუ ზეიმე აუცილებელია რა, რაღაცა ის უნდა მიიღო მაგისგან ხო ემოცია და დალიო და ძალიან დალიო საშინლად და ანუ ცუდად მოიქცე და მოსულა. მაგრამ მეორე დღეს ის არის რა, ეგ წარმატება იცი რაში უნდა გადათარგმნო რომ საკუთარ თავს შენ აღარ უნდა მისცე უფლება რომ ის მერე რაღაც რო ძალიან კაი გააკეთე, შემდეგი გააკეთო ცუდად, იმიტომ რომ თითქოს ეგ პასუხისმგებლობაში უნდა გადათარგმნო. ანუ ყოველ წელს ეგ თუ არ გაქვს რომ რაღაცა კარგს ვაკეთებ, ეგ შენი რაღაც ახალი ის არის რა, ხარისხის მაშინ აზრი აქვს, რა მაშინ იზეიმებ ძალიან დიდ ხანი, თქვი რომ მე იქ მაგ არ მორჩები და ვიღაცა ვის დაფეილდა, მაგ თავის დაფეილებულის ჟინზე უფრო მაგრამ მუშაობს და ზეგ გამოაგდებს კარგ პროექტს. რაც ცალსახად ეგ ვაფშე ყველაზე კაი არის რა. ყველაზე მაგარი მუხტი აქვს, როდესაც შენი კონკურენტი აკეთებს ძალიან კარგ პროექტს. მაგაზე მეტი ის რა ქვია, мотиваციას არაფერი არ გაძლევს, მაგიტო არაფრით არ შეიძლება რომ ეგ არ გიხაროდეს რა, იმიტომ რომ ყველაზე სასარგებლოა შენთვის და ყველასთვის ეგრე არის, ვისაც ვაკეთები თუნდაც გუნდში რა. მაგრა უსწორდებათ, კარგი რაღაცას რომ ნახულობა იყო, ეგ შიგნით იმეშვება რა, გმუხტავს რომ შენ უფრო კაი გაკეთო. კონკურენციაზე სამ გადავალ, ესე იგი 31 დეკემბერს ვაკეთებთ ალდაგის პროექტს და ანუ მუშაობდით რაღაც მე მეტროში მუშაობდი და 1-2 კვირა მანამდე აი ყველაფერს წერდი თუ აკეთებდით, გეგმავდით და ნუ 31 დეკემბერს ღამის 12 საათზე ვიმუშავეთ, გადავიღეთ გავაკეთეთ პროექტი, რომელიც იყო ადამიანებისთვის, რომლებიც 31-ში ღამე მუშაობენ იმის, რომ ყველა სხვა ადამიანს კარგი ახალი წელი ქონდეს. და რაღაც დილის 8 საათია თუ 9 საათია 1 იანვარს და ყველანი ერთად მივდიოდით სახში და ყიფომ რაღაც გავიხუმრეთ რა ხვალ ყველა სამსახურში და ყიფომ არა რას ლაბარაკობთო 5-მდე არავინ არ დაგინახოთო და მე მეგონა რომ ეგ როგორც მინიმუმ ძველით ახალი წლების მერეს იტყოდა თუ რაღაც მან მე შიც ვისვენებდით ზატო კი კონკურენციაზე მინდა გესაუბრო მithumetes სარეკლამო სფეროში მე მგონია რომ მე არ მიგრძნია კონკურენცია რა არასდროს მართლა Homes and Watson-ში მუშაობისას ზუსტად შემიძლია გითხრა რომ არასდროს მე ყოველ შემთხვევაში არ გამიგია მომენტი სადაც იყო ის რომ რაღაც კონკურენტულად ეხა ნახე რა გააკეთეს თუ რაღაცა რა და ეგ კონკურენცია როგორც ამბობ რა ძალიან მნიშვნელოვანი არის мотиваციის ამბავში და სარეკლამო სფეროში სადაც არ იგრძნობა ეგ კონკურენცია ისე მაგრად როგორ მიდის მუშაობა შენთვის мотиваციის კუთხით შენ სტაფთან ჯერ ესეთიც რომ იგრძნობა просто არ არის ისა მტრული ანუ ხო მტრული კონკურენცია რატო არ არის მტრული იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი სარეკლამო ინდუსტრია გადარჩენისთვის იბრძოდა და მაგ გადარჩენისთვის ერთ მხარეზე იყო შესაბამისად მაგან ჩამოყალიბა რომ სააგენტოები ერთმანეთს კი არ ერჩიოდნენ ერთმანეთის გატანაზე იყვნენ იმიტომ რომ ერთი რომ დახურულიყო იყო ყველას ისა რა ქვია რაღაც დანაშაული და ყველას დამარცხება ამიტომ ეგ კულტურა ჩამოყალიბდა თავის დროზე ეგ ადრე არ იყო ეგრე როდესაც დავიწყე სააგენტოები ერთმანეთს ემტერებოდნენ არ იცნობდნენ ბავშვი არ ელაპარაკებოდნენ რა სხვადასხვა ქუჩის სხვადასხვა მხარეს დადიოდნენ
და მე როდესაც შეიკრა აი ზუსტად მაგისტრის რო რაღაც ინდუსტრიამ გადაწყვეტა გადარჩენილიყო და ეხა მე მგონი გავიდა ნაპირს რო ყოველ შემთხვევაში მეტნაკლებად გადარჩენილი არის და ყოველ თვე არის ბძვის იმისთვის რომ ეხა დავიხურებთ თუ არ დავიხურებით და ეგ ძალიან დიდი ხანი გრძელდებოდა ეხა ცოტა სხვა მოუდში გადავიდა ეგ კონკურენცია გადავიდა უკვე იცი რაში ტენდერებში მოხდვაში მაგალითად აი ტენდერი არის ძალიან მაგარი რაღაცა სააგენტოს ფიჩი რა ანუ შენ კი არ ვიბრძვის სააგენტოს იმითი რომ რაღაცა იმას წაართვა არამედ იმისთვის რომ просто უკეთესად ითამაშო რაღაც ხო რაღაც კონკურენციაში ჯანსაღად შეხვიდე და ტენდერი არის ძალიან მაგარი რაღაც იმიტომ ყველა სააგენტო როცა ტენდერში იღებს მონაწილეობას კითხულობს სპეციალურად ვინ არის კიდე ტენდერში და ყოველთვის უნდა რომ ტენდერში კიდე იყვნენ ძლიერი სააგენტოები იმიტომ რომ ეგ ის არის რა საინტერესო არის და კაია და ძალიან საიჭოა თუ შენ თავს თვლი ძლიერად და ყოველ შემთხვევაში შენი წარმოდგენილი სხვა ძლიერი სააგენტოები მაგ ტენდერში არ არის რა რაღაც არასაინტერესოა ან კლიენტი ვინ ხვდება რა შესაქმე ან რაღაც ნიტო და мотиваციას ადამიანები ჩვენთან რა გუნდში იქნება ძალიან მარტივად რომ ისა რა ქვია ყველა აქვს დაწესებული რაღაცა გეზის რა ხარისხზეც გვინდა ხოლმე მისვლა რა და თავის თავთან მუშაობაზე არის რა ის შეუძლებელია იმ ინდუსტრიაში რაშიც ახლა კრეატიულობა ქვია რამე სხვა мотиваცია იყოს გარდა ისა რომ შენ თუ ჩემთან მუშაობ ჩემი ამბავი თავი ამოცანა რომ საუკეთესო ნამუშევარი ჩემთან გააკეთო და მე თუ მაგის საშუალებას მოგცემ ეგ შენთვის ყველაზე კარგი мотиваცია არის ანუ ეგ არის იდეაში მგონი ყველაზე კარგი რაღაც რომ ტიპები თავის პორტფოლიოს აგროვებენ ოღონდ შენთან ერთად და მაგისთვის არ იზარებენ რომ მთელი თავისი skill set-ი მოგცემ მაგიტომ არის რომ ვიღაცამ შეიძლება ისიც კერვა იცის თითქოს რა შუაშია, მაგრამ რამე თუ გასაკერია, პირველი გამოვარდება, რომ მე ვიზამ, იმიტომ რომ ვიცი ეგ ყველაფერი რა. აი ეგ არის რა თვით განვითარება არის ძალიან მაგარი мотиваცია და ჩვენ ხო საბოლოო ჯამში ჩვენ ბაზარზე არ ვე კონკურენტები, ჩვენ კიდე სხვა სიმაღლეზე გვინდა მისვლა. ერთი მხრივ გვინდა იმ რაღაც საუკეთესო ნამუშევრებს შორის მოხვდეთ, რასაც ხედავთ ხოლმე, თუნდაც დროგა და მეორე გვინდა რომ ჩვენი ავთენტური ენა ვიპოვოთ კომუნიკაციაში, ხო, როგორც თქვა რუმინელებმა მოახერხეს, ან არგენტინელებმა მოახერხეს. ანუ ეგ ძალკე მუჰამი აქვს რა მაგას. საუკეთესო ნამუშევრებთან დაკავშირებით მინდა გითხრა ფესტივალებზე შენი აზრი როგორია? იმიტომ რომ ფესტივალებზე ნუ იყოფა რა აზრი, არის ერთი ის რომ აუ ფესტივალი თუ რაღაც ევროპასტი კანისლომიას შემდეგ თუ მოიგე ყველაზე მაგარი ხარ, მეორე არის ის რომ რაც მეტ ფულს დახარჯავ, მით გიმარტივდება ეგ. არა, ეგრეც არ არის. მე მგონია რომ არ მომწონს ვამართლებ არ მართლებს არ მე არ მომწონს სპეციალურად ფესტივალისთვის შექმნილი ნამუშევრების გაკეთება. რისი პრაქტიკაც გლობალურად არსებობს. მე მომწონს იმაზე მუშაობა, რომ შენ ყოველდღიურ ბრიფზე ისეთი პროექტი დადო, რომელიც პოსტფაქტუმ შედეგად მოიგებს ფესტივალს. ფესტივალი აუცილებელი არის, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც კრეატიულ ინდუსტრიაში არიან, იმათთვის ზეიმია ეგ ძალიან დიდი რა. იქ ხედავენ, რომ ის დააფასა ერთი მომხმარებელმა დააფასა მაშინ, როცა ეგ კამპანია წარმატებული იყოს, მაგრამ მათთვის ასევე მნიშვნელოვანია, რომ სფერომაც დააფასოს, ოღონდ არა მარტო შენი ქვეყნის, არამედ გლობალური რა და ამიტომ თქვა კანისლომის მოგება მარტო ის არ არის რომ ახლა არ დირექტორი იმაზე არ ფიქრობს რომ ჩვენ კანისლომს რომ მოვიგებთ კლიენტები დაგვეცემიან თავს ანუ ეგ მისი мотиваცია რა თქმა უნდა არ არის შეიძლება ქსელების არის ან თქვა რაღაც გლობალური ქსელების ის ფიქრობს რომ ეგ იმას ნიშნავს რომ ჩემი ნამუშევარი ვიღაც კარგმა ტიპებმა ნახეს და იმათმაც თქვეს რომ ეგ ძალიან კაია ესე იგი რაღაცა ამაში მე სწორად გავაკეთე და მაგრა ასწორებს რა ეგ ფესტივალებზე კოსმონავტის სინდრომზე მინდა გითხრა. ყოველდღიურია? ხო, აუცილებლად. და ყოველდღიურია. რა არის და როგორ უმკლავდები ყოველდღიურად მაგას? ერთი მარტივი ტრიკი არის რა. ისა რა ქვია, ძალიან კარგად უნდა შეარჩიო და გამონახოთ, რომ ყოველდღე რაღაცა ნახო რა. ან რაღაცა წაიკითხო. და ოღონდ როცა გითხულობ, იცი როგორ უნდა წაიკითხო, მოთხრობასავით რა ისტორია კი არა. ეძებო ეგ ინფორმაცია შენ რაში გამოგადგება და თუ დღეში ერთ-ერთ ინფორმაციას იპოვი, ეგ არის. ანუ
ინფორმაცია მაგისთვის უნდა წავიკითხოთ, რომ გავიგოთ ეგ როგორ გამოვიყენოთ და არა იმიტომ, რომ მე ვიღაცასთან პარასკევს ვიბაზრო, რომ შავი ხვრელის ფოტო ნახე. მივხვდი შენ შავი ხვრელის ფოტოს რო ნახა, უნდა გაიგო ეგ შენ რისთვის გამოიყენო და მაშინ არის შენთვის სასარგებლო ინფორმაცია. ანუ ინფორმაცია არის ჩვენი ტვინის რაღაცა საკვები რა და რომელიც უნდა გადავამუშაოთ რა თაროს კი არ უნდა შემოვდოთ. რაც ის არის რა, რაც fuel საწლავი არის რა. და ეგრე ვფიქრობ. რთულია, ანუ ყოველდღე ახალს ვერ ისწავლი რაღაც მასიურ skills, მაგრამ იმხელა ფუფუნება რომ ირგვლივ ძალიან ბევრი ინფორმაცია არის და ძალიან ბევრი სტატია და ძალიან ბევრი ბლოგია და ძალიან ბევრი ვიდეო და ძალიან ბევრი რესურსი არის, რომ ერთადერთი რომ თავი დრო არ დავხარჯოთ იმაში, რომ ეხა რა წავიკითხო. ანუ იმიტომ რომ მე ეგრე ვშვები ხოლმე და დღე გავა და აი რას უყუროთ ვიწყებ და პროსტა save for later. აი save for later არის საშინელი ფუნქცია. იმიტომ რომ როდის უნდა წაიკითხო 300 save for later. ეხლა დავმოყავე რომ ბავშვს რო ვაძინებ მაგ დროს აი save for later-ს უსნი. ანუ არის რა. და სულ არის რაღაც დრო, სულ არის იმისთვის რომ რაღაცები წავიკითხოთ რა. ერთი სკროლვა, ერთი სტატია. და ნაწერი ხოლმე ხო იცი 5 minute read. რაღაცებს ხდები რომ წავა რა ეხლა ამ გზაზე ამ ტაქსს აგასე გამოვიყენებ. ბავშვზე გამახსენდა. ბოლო ერთ წლის განმავლობაში შეიცვალა შენი აღქმა იმასთან დაკავშირებით რას საკეთებ? პირველ რიგში ძალიან ბევრი ახალი ინსაიტი გაიჩნდა. მეგონა რომ წარმოვიდგინე, არ მქონია წარმოდგენა. არაფერი განსაკუთრებული გარდა იმისა, რომ აღმოჩნდა, რომ არ არის აუცილებელი ღამები ათენო, პროსტა რაც უფრო შეავიწროებ დროს, მით უფრო გიწევს, რომ პროდუქტულად იმუშაო რა, ну ცოტა უფრო მეტად იღლები, მაგრამ არა ის რომ რაღაცა. არაფერი როგორ შეიძლება შეცვალოს რა, ძირეულად ან ფეროსადმი ინტერესი ან არა. პროსტა ახალი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ლეერი გაქვს რა ცხოვრებაში. ინსაიტებზე გამახსენდა მიშა ბახსოლიანი იყო ჰომსენდოცენში სინიორ კოპირაიტერი, რომელიც ბავშვი რო გაუჩნდა, ბავშვი რო გაჩნდა, ბავშვი რო გახდა წელიწადნახევრის, მაგის მერე ერთი წელი დაახლოებით ინსაიტს და სცენარს წერდა მულტიპლიკაციურ რეჟიმში რა. ეგ იფიქრებული. აი მაშა იმედვეძიში რო არის და რაღაცებს მაქედან აწყობდა რაღაცებს და მე მივხვდით რომ რაღაც უნდა გვეთქვა რომ არ გინდა გაჩერდ. და თვითონ სარეკლამო სფეროს როგორ ხედავ რა? ანუ ეგოცენტრული არის, ეგ სიამონებს მაგაში ის სიამონებს, რომ შეიძლება ადამიანების რაღაც აზროვნება საერთოდ შეცვალოს თუ რა არის შენთვის ისაც ყოველდღიურად აკეთებ? ის არის რომ არასდროს არ იცი რა დავალება ექნება ხვალ. ეგ წარმოუდგენელია შენ გათვალო რა ტიპის ბრიფი შემოგივა ხვალ და რაც უფრო დრო გადის დაუჯერებლად მრავალფეროვანი ხდება ეს ბრიფები ადრე იყო რაცა 30 წამიანი ვიდეო რგოლის სცენარი აჰა ბილბორდი რადიო რაღაცა ეგ ხო აღარ არის რაღაცა ეხა არის როგორ რაღაცა შევცვალოთ კანონი როგორ არ დაყაროს ყველა ნაგან ის არის რა ბევრად უფრო დიდი მიზნები არის შესაბამისად მაგაზეს ფიქრი საინტერესოა თვითონ სარეკლამო ინდუსტრია როგორც ინდუსტრია არ მგონია რომ ეგოცენტრულია მგონია რომ ძალიან დიდი ხანი ჩაკეტილი იყო თავის თავში ანუ რაღაც ის იყო რა მე ჭკვიანი ვარ სხვები ეგეთი ვერ არის ან ეგეთი მიდგომა იყო რაც მგონია რომ მოუწია რომ გაიხსნა რა არ პირიქით ძალიან ინდუსტრია არის აუცილებელია რომ ტოლერანტული იყოს სხვანაირად ვერ მოიფიქრებ ვერაფერს თუ გონება გასწნელი არ გაქვს თუ ემპათია არ გაქვს პირიქით მე მომწონს რომ სადაც არ უნდა გავიხედო რომელ სააგენტოსაც არ უნდა შეხედო სულ გონება გასწნელი ადამიანები იკრიბებიან იმიტომ რომ მარტო ეგეთ ადამიანს შეუძლია რამე მოიფიქროს რა და შესაბამისად უკაცრავად ცუდი ადამიანი ნაკლები ხდება ყოველ შემთხვევაში. ან თუ ხდება ვერ ძლებს და მიდის რა და ეგ მომწონს ყველაზე მეტად. რომ არ გავს სამსახურს, რომ არ არის ბიუროკრატიული, რომ არ არის რაღაცა წესები, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ცვლილება შეიტანოს თავის ოფისურ ცხოვრებაში და გამოთქვას და არავინ არ გზნობს თავს, რომ ეხა მე სინიორი ვარ, ეხა მე სტაჟიორი ვარ, ვინმე კითხება. ანუ ყველას რაღაცას შეუძლია რომ უთხრას. აი ეგ გონია რომ ყველაზე საკაიფო რამეა და სულ ვითარდება. ანუ მუდმივ განვითარებაში არის, იმიტომ რომ ჩვენ ხო არამატერიალურს ვქნით.
და შესაბამისად რამდენიც არამატერიალური, იმდენად ძალიან სახეცვალებადია ხოლმე რა. რომელი ბრენდი შეუცვლია საქართველოში advertising-ს შენი აზრით? შეუცვლია და ჩამოუყალიბებია. მე მგონია რომ advertising-ი ვერ ჩამოყალიბებს ბრენდს. აი ეგრე ჯერა რა. advertising ჩვენ რო გონია რომ აი ბრენდი რომელიც მართლა ბრენდი არის, მგონია რომ იმას აყალიბებს საბოლოო ჯამში თვითონ შიგნით რეებსაც აკეთებს. უბრალოდ მაგას მე კარგად იძახის advertising-ში. ან რასაც იძახის advertising-ში, მე მაგას კარგად ასრულებს და ეგ ორი რაღაც მუშაობს, თორე რა მე რო ძალიან კაი ახლა რეკლამები გაჩვენო და შენ რო წახვიდე და რაღაც ნაგავი ან ცუდი რაღაც რო ჭამოიქ ხო მაგ ბრენდს არაფერს არ უზამს საბოლოო ჯამში. არის ბრენდები, რომლებსაც ძალიან საბანკო სფერო საქართველოში გონია რომ ძალიან ის არის რა ქვია advertising save-ი განსხვავებით ყველა მსოფლიოს სხვა ინდუსტრიებისა და ძალიან დიდი სპენდერი არის ხო? FMCG რო გეგონება ისეთი სპენდერი. ლუდი რომ უნდა იყოს ჭეშმარიტი, ეგეთი არის ისა რა ქვია ხო ჩვენთან ბანკები. და ხანდახან ლუდები არიან ძალიან სერიოზულები როგორც ბანკების ხო ან ხო რა სტაინაცი ხდება. მაგრამ ესე რომ თქვა რომ მარტო რეკლამამ რაღაცა ბრენდი აიღო და აქ იყო და მარტო რეკლამა მიიყვანა, მგონია რომ ანუ ეგეთი ჯადოსნური ხელი კი არ არის რომ ყველაფერი შეცვალოს. იდეალური მარკეტერი როგორი უნდა იყოს სააგენტოს სამმართველობაში და იდეალური agency client relationship-ი როგორი უნდა იყოს შენი აზრით? იდეალ აი მსოფლიო მასშტაბით რო გადავხედოთ, ყველაზე კაი კლიენტი მგონია Burger King. იმიტომ არა და არ Burger King არ არის ვინც ძალიან დიდ ბიუჯეტებს ისვრის და რაღაც მაგაში არ გამოიხატება კლიენტები. ნიშნავს იმაში რომ გამკეთებელი არის, ანუ დუერი არის ძალიან. და თან მიუხედავად იმისა, რომ თქვა ყავს main agency, ძალიან ბევრი კარგი დაშრომი მოსდის სხვადასხვა სააგენტოებისგან, რაც ნიშნავს, რომ ერთ სააგენტოს ტალანტზე დამოკიდებული არ არის, მაგრამ მაინც ძალიან მაგარ ნამუშევრებს იღებს. და ძალიან არ მახსოვს სახელი და გვარი მაგათი chief marketing officer-ი ძალიან კაი ტიპია, ესე რომ შეხედავ. და ის არის რა ქვია, მაგის იმიდგომა არის, რომ შენ უნდა იყო agency-ს ფანი. იმიტომ კი არა რომ ეს აგენტო მიყვარს. არა, იმიტომ რომ მარტო ეგრე წინასწარ სანამ ანუ ნამუშევარს რომ ნახავ, მაშინ კი არა. წინასწარ უნდა აგრძნობინო რომ შენ გჯერა იმ სააგენტოს შესაძლებლობებს, რომ იმისგან მე ამოიღო მაქსიმალური. ყველაზე კარგი ნამუშევრები დაგვიდია მაშინ, როდესაც კლიენტს გამოუცხადებია სრული ნდობა, იმიტომ რომ მაგ დროს ნერვიულობ, რომ ეხა ეგ მე არ იმას ვქნა, რა ქვია, არ გავფანდო. და ის არის რა ქვია, ბოლომდე ცდილობ და ძალიან ფრთხილად ექცევი და როდესაც ძალიან გვაკონტროლებენ, მაგ დროს იცი რა შვები ცოტა რავი, ისე მაკონტროლია რომ ეგ გამოვიდა რაც გავა. და ცოტა პირიქით, აი რაც თითქოს ლოგიკურად გონიათ ხოლმე მარკეტინგს რომ უნდა აკონტროლოს სააგენტოს სიამოვნებაში პირიქით მუშაობს რა. და იდეალური არის კიდევ როდესაც შენ რაღაცას ეუბნები და იმას მაგრა უნდა გაკეთებ, ანუ იმას არაზოს არ დაეზარება, თვითონ იმუშაოს უფრო მეტი, თუნდაც ოღონდ რაღაცა მართლა ძალიან მაგარი გააკეთოს, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში საინტერესო პროექტები საკომუნიკაციო საჭიროებს ორივე მხარის ჩართულობას. ანუ ეხლა მე წავალ და ძალიან მაგარ რაღაცას შევქმნი შენი ბრენდისთვის, ეგრე არ არის რა, არის რომ მოდი ეგ ხომ არ გავაკეთოთ ერთად. და ყველაზე კარგი ასევე relationship ხდება, როცა ენდობიან რა. ანუ მე შენ რო გეკითხები, მომიყევი შენ ბრენდზე, შენ არ ეტყვი რომ მე რავი, მე პრობლემა არ მაქვს და მე ვერ გაჩვენებ ჩემ რისერჩებს, ეგ კონფიდენციალურია. მაგ შემთხვევაში მე მაშინ დაბა როგორ თქვა შენ რა გააკეთო რა. ნდობა რა ქვია, ჯეროდეს creativity-ს და შენც იყო დუერი როგორც კლიენტი. სააგენტოები, რომლებიც აი გადადიან, არ ვიცი, კონსალტინგსაც აკეთებენ creativity-საც და ასე შემდეგ. ეგ ქართულ რეალობაში რამდენად ხდება უფრო და უფრო საჭირო? ძალიან. მარტივად, ძალიან. იმიტომ რომ ადრე ძალიან შეიცვალა როგორ უყურებენ სარეკლამო ინდუსტრიას. ადრე ძალიან ბევრი წელი და პირველი გაჭრა მაინც არ მოახდინა თავის დროზე, როდესაც ცოტა ზედა ლეველის ადამიანებს დაიკონტაქტა. და რატომაც გონია რომ იმათ მე მოახერხეს იყო რომ ზუსტად კონსალტინგის
რაღაცა რეფერენსებით მოახერხე და სარგე კონსალტინგი ჰქონდათ კიდევაც ისეთი სტრუქტურა. თუმცა მაგის მერე ისევ რაღაცნაირი ვარდნა იყო და ჩვენ გვიწევდა დაგვემკიცებინა რომ მოვისმინეთ და იმათვის ჩვენ ვიყავით რაღაცა იდეების მომტანი კაი ბავშვები რომელიც შესაბამისად დავай გავაკეთოთ ან კაი ხა ძალიან კაია მაგრამ მოდი ხა საქმეს ვიხეთ დღეს აშკარად არის ის რომ კლიენტები და ძალიან სასიხარულო მოდიან და პრობლემებით მოდიან და გთხოვენ რომ შენ ეგ პრობლემები გადაწყვიტო უნდაც უკვე გთხოვენ პრობლემებს რომელსაც სააგენტოს უკვე კონსალტინგ based ჩარევა ჭირდება და აღარ არის ეგ მარტო კლასიკური სარეკლამო სააგენტო ისედაც ის საზღვრად მოშლილი რაღაც არის ხო ანუ გაერთიანებულია ბრენდინგი PR-ი კონსალტინგის ჩარევა რაღაცა data რაღაცა მილიონი რაღაცა რა ამიტომ კი გონია რომ ჭირდება რა ძალაუნებურად შენ ეგ რამდენად გისწორდება პირადად აი კონსალტინგის სტრატეგიაც კრეატივიძე ასე შემდეგ ძალიან მისწორდება და შენი აზრით საერთოდ საქართველოში კრეატივ სააგენტოებს აზე არა ვარ მაგრამ ყველაზე დარწმუნებული ვარ მაგრამ არიან რამოდენიმე ძალიან სტრატეგიკ მაინდები სააგენტოებში და მგონია რომ მათაც უსწორდებათ ან არ ვიცი რა ხოხდები ჩვენ მაინც ძალაუნებულად strategy based აგენტო ვართ იმიტომ და პლუს იმიტომ რომ დაიმთხო რომ JWT-ც ეგ არის ანუ მათი core თავარი სტრატეგია არის შესაძლოა ჩვენ პირიქით გვიხარია აბსოლუტურად სხვა მიდგომა ექნება ალბათ creative based მასაკოს აგენტოს არ ვიცი როგორია არ მიკითხავს მაგრამ შეიძლება სხვა კონდეს account oriented-საც ალბათ გაუსწორდება რატო JWT-ის რესურსები რა არიან ეგ კითხვა ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ხოლმე როდესაც αφილიაციას იღებენ აქაური სააგენტოები რა თქვენ day to day ყოველდღიურ მაგალითებზე რო გითხრა რა მოგდით რა გაქვთ როგორ იყენებთ და როგორ ემუშავებთ ყველაზე სასარგებლო რაც გვაქვს არის ტრენდ რეპორტები რომელიც არის JWT Intelligence არსებობს New York based ესეთი მათი სტრატეგიული დეპარტამენტის ცალკე სტრუქტურა არის რომელიც მარტო ტრენდებზე მუშაობს ანუ მართი ამოცანა არის დააკვირდნენ სხვადასხვა ინდუსტრიებს და იქიდან ამოიღონ future ტრენდები რაც არის ყველაზე ცნობილი არის future 100 რომელიც ყველა მიცის და ყოველ წლის ბოლოს გამოდის და გეუბნება შემდეგი წლის განმავლობაში ყველა ცალკე ინდუსტრიებში 100 სხვადასხვა ტრენდს და 2015 წელს როცა აკითხო შენთვის მაინც future 100 არის ანუ ეხაც არის რა სამომავლო არის მაგრამ გარდა მაგისა მოდის ხოლმე იცი როგორი აი პირობითად ეხა მოვიდა anxiety economy იმიტომ რომ შფოთვა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა გახდა ადამიანის და შფოთველობითი მდგომარეობა რომელიც სტრესისგან ან ბევრი სხვა მიზეზებისგან არის გამოწვეული და რამდენი ცალკე ინდუსტრია ცდილობს რომ მსგავსი პროდუქტები ან სერვისები შესთავაზოს რომელიც მაგაზე მორგებულია ანუ ესეთ რაღაცებს გვაძლევს ხოლმე და ძალიან საინტერესოა პლუს არსებობს open source პლატფორმა სადაც შეგიძლია ვიღაცებს მიწერო შეგიძლია თქვა რომ აი მე ხა ვმუშაობ რაღაც ავიაციის ფიჩზე და ვინმეს ხوار გაქვთ რამე მსგავს ანუ ნამუშევარი ეგეთ ინდუსტრიაზე რო გითხრათ ინსაიტები ან რამე ინფორმაცია გავცვალოთ და ისეთი საყვარლები არიან მართლა წუთში გწერენ პასუხს ანუ მე ვერ ვთემი როგორ გწერენ პასუხს ეგრე სწრაფად მაგრამ წუთში გწერენ უკან პასუხს პლუს თუ ან მომავალში ჩვენ მაგაზე სულყე ორიენტაციას ავიღებთ თქვა ევორდებში დაგეხმარებიან რომ შეავსო ითხრან საწახვიდე გადაგიხედონ case studies განცები ნახონ ეხლა გეგვამენ რომ კიდე უფრო დაჯგუფონ რა თქვა creative hub-ი ცალკე კონდეთ თქვა planning hub-ი ცალკე კონდეთ talent hub-ი ცალკე კონდეთ ტრეინინგებს გიგზავნიან ანუ არის ის რომ ადრე კონდათ და რატოღაც დიდი ხანი აღარ ქონიათ ერქვა insomnia brief-ი Insomnia brief-ი იყო გლობალურ briefs აკეთებდნენ ყველა სააგენტოს უგზავნიდნენ მათ და იყო რაღაც ორკვირიანი ვადა თავიანთ გლობალურ კლიენტზე რაღაც brief-ის ამოხსნა რა იყო ხოლმე რაღაც Puma
რაღაც ჩენგის აეროპორტი და ნესტლე და ასე. თუმცა ძალიან სპეციალური ბრიფები ხარ წარმოვიდგინოთ რომ რაღაც იმას გთხოვდნენ რომ რაღაცა მოდი გლობალური საიმიჯო კამპანიას არ გთხოვდნენ რა რაღაც კონკრეტული ზუსტი ამოცანები იყო ხოლმე დასმული რაზეც ესეც ასწორებთ. იდეაში სხვა იცი რაღაცა საქმეში მაგრამ რამდენად იმათი გლობალური კლიენტები ოპერირებენ საქართველოში სინამდვილეში რატომაც თქვენს გულისენი რა ქვია chain-ს აგენტები იხსნება მაგრამ JWT-ის კლიენტები რო გითხრა რომ აქ ყვავიან ნაკლებად იმიტომ რომ ჯერჯდა მგონია რომ ეგ შეიცვლება მალე ძირითადად გლობალური კამპანიებით მოდიან ხოლმე თქვა და Rolex-ი აქ არ არის ხო ეხლა Vodafone-ის აკაუნთი აქვთ ჩვენ ავქნათ მულოცავთ მარტო აქ Duracell-იც ანუ კი იყიდება მაგრამ ეხლა ანუ არაფერ აქტივობას არ აკეთებს რა თუმცა ისინი მუდმივად მეკითხებიან რომ ხო არ არის ვინმე ჩვენი კლიენტი თქვენთან გააქტიურებული ჩვენ რომ არა იცით ჩვენ ადგილობრივ ბაზართან ბოდიში აი კრეატიული ინდუსტრია ბოლო 5 წელია ძალიან დიდ წარმატებებს აღწევს ევროდების კუთხით ქართული. შენი აზრით რატო იმის მიუხედავად რომ მე მგონი 95% დიდი ქართული სააგენტოების ყველას ქონდა გეგმა რომ გასულიყო საქართველოს ფარგლების გარეთ რა. არც ერთ ჯერჯერობით არ არის გასული. შენი აზრით რატო ხდება ეგ? ანუ რატო მივიჩქარის ჯერ ერთი რატო მივიჩქარის და მეორე რატო ვერ გავდივართ განსაცდელ შემოსავლის გამო პატარა ბაზარია ძალიან საქართველოს გვინდა არ გვინდა და ამ პატარა ბაზარს თუ ახავს პატარა ბიუჯეტები და როდესაც შენ ეგეთი დაკვირვება რა რაც უფრო მნიშვნელოვან პროექტზე მუშაობ მით ნაკლები ფული გრჩება და ხანდახან იქით გაქვს დასამატებელი რომ კაი გამოვიდეს იმიტომ რომ რეალურად შენ ისე მოგწონს ეგ პროექტი რომ ვერ არ შეიძლება რომ ცუდი გამოვიდეს ეს ბიუჯეტი არ ყოფნის და ნუ კიდე კაი ამერთხელა ჩვენ მოდი ვიზა ხო რა ეგ მაგისგან იღლებიან სააგენტოები მართლა და ეგეც რო უთხრა მე მგონი ვინმეს ცოტა ისე იქნება რომ და ვის არის რა ზარი რა როგორ შეიძლება ბაზარი გაზარდონ, просто ბაზარი არ ყოფნის, იმიტომ რომ კლიენტების რაოდენობა ეგრე რადიკალურადაც არ იზრდება ჩვენთან და. და რატო ვერ გავდივართ? ძალიან რთულია. ძალიან ანუ საითაც გვინდა გასვლა იქ ის ბაზრები არის ძალიან ათვისებული უკვე. მაგალითად ევროპული. მაგალითად რაღაცა აღმოსავლეთ ევროპა. რა ბაზარზე ჩვენ ალბათ შეგვიძლია გასვლა არის ის რასაც უკრაინა გვიშვებოდა ჩვენ რაღაცა პერიოდის წინ, როდესაც უკრაინული სააგენტო საქართველოში ითვლებოდა რომ იყო სიგიჟე და თუ ფული ქონდა უკრაინულ სააგენტოს კი რავდი რაც დასახადები რა თქმა უნდა აღარ არის. რეგიონში შეგვიძლია გავიდეთ სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა რა გვინდა ეკონომიკა უნდა კონდეს ზარდი ქვეყანას რომ აზრი კონდეს იქ წასვლას, იმიტომ რომ იქიდან მორბის ხალხი. და ჩვენ კიდე იმისთვის რომ სომხეთში და აზერბაიჯანში გავიდეთ სასახად უნდა ვიცოდეთ იმ კულტურის სპეციფიკები რაც ან არ ვიცით ან არ უნდა ვისწავლოთ რა თუ ვინმეს გადაწყვეტილია გავიდეს ალბათ ეგრე უნდა გავიდეს და ეხლა კაი ქვეყნებში ძალიან დიდი კონკურენცია იქ უკვე მე მგონი აი კულტურულ ნაწილზე მინდა ზუსტად რომ მეკითხა და მაგაზე ჩაიგითხებიან ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვცადეთ უცხოელი კრეატიული დირექტორების ჩამოყვანა საქართველოში და სამწუხაროდ ძალიან დიდმა უმეტესობამ ვერ გაამართლა მაგ კოლაბორაცია ჩვენც ყავდა ჩამოყვანილი და არა მაგ მიზეზით მოუწია წასვლა თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გამოცდილება იყო რაც გვინახავს იმიტომ რომ თრული A-list ის იყო რა ქვია senior creative იყო და მართლა A-list senior creative ძალიან ძვირი ღირს მართლა ძალიან ძვირი ღირს რა ის რომელიც ეგეთი განვითარებული ბაზიდან ადგება და წამოვა ის რომელსაც თქვა შეუძლია რომ რაღაცა აი ხა ვინცაც ანდრეევზეც იყო საუბარი არა თავის მიზეზების გამო მოუწია დაბრუნება ამერიკაში არის მაკენის კრეატიული დირექტორი ნიუ-იორკში ანუ მართლა ძალიან ის იყო რა ქვია დიდი გამოცდილება იყო ჩვენთვის მაგასთან მუშაობა და გვენახარ რამდენად სწრაფად შეუძლია ადამიანს იმუშაოს კარგად ჩვენ რო გონია რომ რაღაცა სწრაფად არის ეგრე არ არის თურმე და ჩვენ რო წუწუნებთ რომ ეხა ერთი დღე მაგას როგორ გავაკეთებ ეგრე არ არის ისინი ძალიან მაგრა აკეთებენ ვინც მაგაში კიდე ჩვენზე 10 ჯერ უფრო მეტ ფულს იღებს შესაბამისად ეგეთი კადრის ჩამოყვანა ძალიან ძვირია მეორეს მხრივ მე არის უკვე გამართლებაზე რა ანუ რა თქმა უნდა არიან ის ვინც ჩვენ გავუწდებით ყველაზე არ ვიცი მართლა ხა რაღაც მიზახი ჰიპოთეზურ ადამიანებზე მაგრამ
იგივე შემიძლია თქვა ჩამოყალიბ რეჟისორებზე. ზუსტად იგივე შემიძლია თქვა რა, რასაც ჩვენ გავწდებით, მაგაზე უკეთესი რეჟისორები გვყავს. ბევრად. და რასაც ჩვენ ანუ რაც ჩვენ მოგწონს უცხო რეჟისორებში, მაგისი წლიური ბიუჯეტი არ აქვს კლიენტს მიხვდეთ, რომ იმას ჰონორარი გადაუხადოთ შესაბამისად. ეგ მაგვართ რა გაჭედილები რა. აი სადღაც ვართ ხო ხტები, ბევრ რაღაცაზე ზემოთ ვართ, უკვე ასულები და პროსტა რაც ჩვენს უბოლოს გონია, იქამდე ძალიან ბევრი რესურსი არის საჭირო რა და პირველ რიგში ფულადი მათ. ქართული ენის და საქართველოს კულტურის სპეციფიკა ხო არ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი, რატომაც ქართული სააგენტოების გასვლა საქართველოს ფარგლების გარეთ არა სახელდობრ სახელით და ბრენდით გასვლა, არამედ იგივე კრეატიული პროფესიონალებით წასვლა. შეიძლება შემაფერხებელი კი არა, ანუ პროსტა განსხვავებული არის რა იმ ბაზრისგან, იმდენად ეს ყველაფერი, რომ it doesn't stick. არ ვიცი, ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ მაგალითად კოპირაიტერების უმრავლესობა, ანუ ადამიანების უმრავლესობა, ვისაც მე ვიცნობ კრეატიულ ინდუსტრიაში, ძალიან კარგად წერს ინგლისურად. ძალიან კარგად ფიქრობს ინგლისურად და ინგლისურად წერა და ინგლისურად იდეა. ჩვენ ყველაფერი ინგლისურად გვაქვს დანახი. ანუ ეგ ძალიან დიდი პრობლემაა კრეატიულ ინდუსტრიის. ყველა კარგი ნამუშევარი, რაც ჩვენთვის ის არის რა, რაღაც ოქროს ნამუშევარი არის ვიცით ინგლისურად. ეგ ფრაზების წყობა თავში გვაქვს ინგლისურად და ძალიან ხშირად ეგ პირიქით ხელს გვიშლის კარგი ქართული ნამუშევრების კეთებაში. კარგი სტატიები, რასაც ვკითხულობ ინგლისურად და შესაბამისად აზრის წყობა ხდება ხოლმე ინგლისურ ენაზე. მე ვწუწუნებთ, რომ ქართული არის რთული საწერი ენა. არ არის რთული საწერი. ინგლისურად უკეთ ღერს. ხო, იმიტომ რომ ერთი რომ არ ვიცით ეგრე და მეორე რომ მეტყველებაში ჩვენ თვითონ შემოვიზღუდეთ 400 თუ რაღაცა სიტყვა და იმის იქით რაც არ უნდა ვთქვათ, ყველაფერი გვეხამუშება და ცოტა ღლიცინებთ ხოლმე ამ სიტყვებს რა ქორფა არა ის. ხო რა და ვთქვი რა ფრეშ ან გვიწევს ეგეთ რაღაცების კეთება რა და ეგ პირიქით ჩვენ არ მგონია რომ იმიტომ რომ ქართველი გვაქვს იქ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ არის მაგალითები ძალიან მშვენი როდესაც მუშაობენ და ძალიან მშვენი როდესაც იმუშაობენ კიდე. ჩვენ პირიქით იმას რომ უყურებთ, ეგ მგონია რომ რაღაც დონეზე ხელს გვიშლის ქართული რეალობისთვის კაი პროდუქტების კეთებაში. სარეკლამო ინდუსტრიის მომავალი როგორ წარმოგიდგენია? სარეკლამო ინდუსტრიის მომავალი წარმოვიდგენია, რომ იქნება კრეატიული ინდუსტრია და არ იქნება სიტყვა სარეკლამო და მოიცავს შიგნით ძალიან ბევრ სხვადასხვა თავ პრობლემების creative solution-ების მოძებნას. იქნება ეს PR-ისთვის, თუ იქნება კომუნიკაციისთვის, თუ იქნება პროდუქტისთვის, თუ გამოგონებისთვის, თუ არ ვიცი. ეგ რა ადგილი, სადაც შენ შეგიძლია მიხვიდე პრობლემა მისცე და ისინი გაგიჟებულები არიან ამოცანების ამოსანზე და გადახრავენ და პასუხს გამოგიგდებენ, ოსტოში ეცდებიან. ოღონდ ეგ არაფრით არ გამოვა კოლაბორაციების გარეშე, გარე ინდუსტრიებთან და კოლაბორაციების გარეშე კლიენტებთან. ანუ მოუწევს რეკლამა კრეატიულ ინდუსტრიას დაიხმაროს ყველა სხვა ბებარე ინდუსტრია. გუში ძალიან საინტერესო რაც ვკითხულობდი, რომ არაფერი ვითომ რა ნიშნა, რა გასაკვირი ინფორმაცია, მაგრამ უნივერსიტეტებში რომ ახალი ძალიან ბევრი ინოვაცია რა უნივერსიტეტებში იბადება ერთ-ერთი მართლა სწორი მიზეზი მარტო იმიტომ კი არა რომ კვლევითი ცენტრები აქვთ, იმიტომ რომ ინტერდისციპლინარი არის. ანუ იქ ძალიან ბევრი სხვადასხვა დისციპლინის ადამიანი იკრიბება და ეგ გაცვლა ყველაზე სასარგებლო არის და შესაბამისად ჩვენ აღარ ყოფნის ამ ინდუსტრიაში დირექტორის და კოპირაიტერის კომპეტენცია ცალსახად და გვჭირდება გაცილებით უფრო მეტი დისციპლინის შემოყვანა თუ დამატება თუ კოლაბორაცია თუ მუშაობა თუ შემუშავება, ოღონდ პროდაქშენის დონეზე კი არა, მოფიქრების დონეზე რა.